Ზესტაფონში სოფელ ილმის საუბნო გზის რეაბილიტაცია დასრულდა. Სადაც საგზაო ინფრასტრუქტურის მონიტორინგი ზესტაფონის მერმა საკრებულოს თავმჯდომარესთან და ინფრასტრუქტურის სამსახურთან ერთად განახორციელა. Ზედა ილემის საუბნო გზის 1 კილომეტრამდე მონაკვეთის რეაბილიტაცია ადგილობრივი ბიუჯეტის დაფინანსებით განხორციელდა. Საუბნო გზა ადგილობრივებს სასაფლაოსთან, ასევე სოფლის ეკლესიასთან აკავშირებს. დასახლებაში მსგავსი მასშტაბის ინფრასტრუქტურული პროექტი პირველად განხორციელდა. Garda adgilobrivi danışnulebisa, Zeda İlemis rehabilitirebuli gzis monakvetis Estafons mezobel munitsipalitetan sopel Igoretan akavşirebs. Proyektis parglebshi gzis zedapirze armirebuli betonis safari moeçqo. Satendero valdebulebit gzis rehabilitatsia mshenebeli 2022-a uzrunvelqo. Chven ekhla vimqopebit İlemshi dasrulda İlmis shida saubno gadasadgilebeli gzis mshenebloba ჩვენი ადგილობრივი ბიუჯეტიდან გახდათ დაფინანსებული 118-119000 ლარამდე ახლავთ პროექტის ღირებულება. Შემსრულებელი იყო მშენებელი 20-22. Ну, სამუშაოები შესრულებული აქვს პროექტის მიხედვით და შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ მოსახლეობას გაუადვილდება ეს შიდა გადაადგილება, რომელიც მათ საშუალებას მისცემთ, რომ იმ საჭიროების მქონე ობიექტებზე, რომელიც ყველა ოჯახისათვის არის აუცილებელი, გაიოლებული იყოს მათი მიმოსვლა.